იყო თუ არა ჩიხში შესული ანეკლის სპორტის პროექტი და რა გავლენას მოახდენს ანეკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოდან მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის გასვლა. რა მოლოდინები აქვს საოთ კონსორციუმს და რას ამბობს მთავრობა? სალომე მეცხვარეშვილი ჩაგვაყენებს საქმის კურსში. სალომე, საღამომშვიდობის. საღამომშვიდობის. ბექა, ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ანეკლის განვითარების კონსორციუმსა და საქართველოს მთავრობას შორის მიმდინარე მოლაპარაკებები ნამდვილად ქმნის შეგრძნებას, რომ ჩიხში იყო შესული მოლაპარაკებები. რა ხდებოდა ამ თვეების განმავლობაში? ერთი მხრივ, ანეკლის განვითარების კონსორციუმი და მისი პოტენციური პარტნიორი საერთაშორისო ბანკები გამოვიდნენ საკუთარი მოთხოვნებით, მეორე მხრივ კი მთავრობას აქვს პოზიცია, რომ 8 მოთხოვნიდან ერთს არ შეასრულებს, კონკრეტულად კი არ ჩადგება ანეკლის პორტის ტვირთების გარანტორად. ამის პარალელურად მიმდინარეობს გამოძიება თბილისის ჯგუფის დამფუძნებლების, რომლებიც ასევე არიან ანაკლის კონსორციუმის დამფუძნებლები მისამართით, მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის მიმართ, არც მეტი არც ნაკლები ფულის გათეთრების საქმეზე და არც მეტი არც ნაკლები 11 წლის წინანდელ შემთხვევაზე. ამის კიდევ პარალელურად ხელისუფლება ფოთის პორტს აძლევს ღრმაწყლოვანი ტერმინალის მშენებლობის უფლებას და შემდეგ ისევ აუქმებს. მთავრობა თვეებია ცდილობს დაამტკიცოს, რომ ისინი პორტის პროექტს მხარს უჭერენ და ამისთვის აკეთებენ ყველაფერს და თუ პრემიერის დღევანდელ განცხადებას დავესესხებით, მომავალშიც გააგრძელებენ მსგავსი ნაბიჯების გადადგმას. განმეორდები და მეც ვიტყვი, რომ ამ ყველაფერს პარალელურად თავად ანაკლის განვითარების კონსორციუმი პორტის პროექტის დაზიანებაზე მიუთითებს და ამბობს, რომ ეს ქმედებები კითხებს საჩინს ინვესტორებს. იახტა, სწორედ ამ არგუმენტით ხსნიან თავად მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე ანაკლის განვითარების კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოდან დისტანცირებას. ბექაის პროექტი ბევრად მეტია, ვიდრე მე და ბადრი, თქვა გუშინ მამუკა ხაზარაძემ მას შემდეგ, რაც გაცხადა, რომ ისინი კონსორციუმის სამეთვალყურეო საბჭოს დავებენ. მათი ადგილმონაცვლეები კი მაიკლ ქაუგილი, ამერიკის სავაჭრო პალატის პრეზიდენტი, თედ ჯონასის საერთაშორისო იურიდიული ფირმა მის დენტონსის უფროსი მრჩეველი და ჟან პატრიკ უაზა კონკორდ კაპიტალის პრეზიდენტი არიან. კონსორციუმის აღმასრულებელი დირექტორი ლევან ახვლედიანი იმედოვნებს, რომ სექტემბრიდან საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებები გაგრძელდება. ეს მას შემდეგ მოხდება, რაც სამეთვალყურეო საბჭოში ცვლილებები უკვე ოფიციალურად გაფორმდება და საბჭოში უფრო ნეიტრალური პირები გაჩნდებიან, როგორც ლევან ახვლედიანი ამბობს. იქნება თუ არა ახალი სისხლი სამეთვალყურეო საბჭოში საქართველოს მთავრობასთან მოლაპარაკებებშიც ახალი ეტაპი, ამის თქმა დღეს რთულია. ანეკლის კონსორციუმში დაზუსტებით მხოლოდ ერთს ამბობენ, რომ იმ ბრალდებების ფონზე, რაც ხაზარაძე ჯაფარიძეს აქვთ წაყენებული, მოლაპარაკებების წარმოება არა მხოლოდ მთავრობასთან, არამედ ინვესტორებთანაც რთულია. ბრალდებების, ასე ვთქვათ, ფონზე, რა თქმა უნდა, ორივეს მიმართულებით, რა თქმა უნდა, მინდა პრობლემას, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ოცა ესეთი ბრალდებებია შენს წინააღმდეგ წამოყენებული, რამდენადაც უსაფუძვლო არ უნდა იყოს, უშო, ასე ვთქვათ, ჩაულებრივ, ასე ვთქვათ, ბიზნეს გარემოში ძალიან რთული არის გარკვეული მონოპოლიების წარმოება. იქნება ეს მთავრობა თუ სხვა მესამე პირი. როგორ შეხვდნენ ინვესტორები ხაზარაძისა და ჯაფარიძის გადაწყვეტილებას კონსორციუმში სამეთვალყურეო საბჭოს დატოვების შესახებ? პასუხი ანაკლის განვითარების კონსორციუმში დღეს ამ კითხვაზე არ აქვთ და ამბობენ, რომ ოფიციალური ინფორმაცია ჯერ მხოლოდ გუშინ გავრცელდა. სანამ მთავრობასა და ანაკლის კონსორციუმს შორის მოლაპარაკებები, ასე ვთქვათ, გაყინულია ამასობაში ანაკლის პორტის ერთ-ერთმა პარტნიორმა და სამომავლოდ მისმა ოპერატორმა, SSA მარინმა ახალი მოთხოვნები წამოაყენა, რომ ანაკლია გარკვეული პერიოდის განმავლობაში ერთად ერთი ღრმაწყლოვანი პორტი იყოს. ეს ინიციატივა ანაკლის განვითარების კონსორციუმს ჯერ მთავრობასთან ოფიციალურად არ განუხილავს. თუმცა რამდენიმე დღის წინ ამ საკითხზე კომენტარი გააკეთა ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილემ, რომელმაც თქვა, რომ ახალი პირობების გაჩენა გაფორმებულ ხელშეკრულებაში ნორმალური არაა. დიახ, ასე იყო და ალბათ გამოცნობა თუ რა პოზიცია ექნება მთავრობას რთული არაა, თუმცა დაველოდოთ. კითხვაზე უკავშირდება თუ არა ანაკლის პორტის მომავალი ოპერატორის ახალი მოთხოვნა ფოთის პორტისთვის ღრმაწყლოვანი ნავსადგურის მშენებლობისთვის ნებართვის მიცემას. კონსორციუმში ამბობენ, რომ ფაქტია ეს მოთხოვნა სწორედ ამის შემდეგ დადგა დღის წესრიგში. მთავრობის message box-ი კი ისევ იგივეა. პრემიერ-მინისტრი ამბობს, რომ მთავრობამ გააკეთა ყველაფერი და გადადგამენ ყველა ნაბიჯს, რომელიც იქნება აუცილებელი იმისთვის, რომ საქართველოს კონდეს ღრმაწყლოვანი პორტი. ამის პარალელურად ინფრასტრუქტურის სამინისტრო თვეებია აცხადებს, რომ პორტის განხორციელება რომელიმე კონკრეტულ პირზე დამოკიდებული არ არის. ჩვენ მივესალმებით ნებისმიერ აქტივობას კონსორციუმის მხრიდან, რომელიც გამოიწვევს აღნიშნული პროექტის წარმატები დასრულებას. აიღო მთავრობამ ვალდებულება და ამას ჭირდება რამდენიმე ასეული მილიონის ინვესტიცია, რომ შექმნას დამატებითი ინფრასტრუქტურა, იქნება ეს რკინიგზა, საავტომობილო გზა თუ ნებისმიერი სხვა საკითხი. ჩვენ შევძელით, რომ
ანაკლის პროექტი დაფიქსირებულია პრიორიტეტულ სიაში ყველა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტის. Და ფინანსისტებთან მაქვს მე შეკითხვა, რომლებიც თავისთავად ექსპერტებად მოიხსენებენ, როგორც თქვენ მითხარით. ამის შემდეგ, ну то შეიძლება ვინმეს კონდეს კითხვის ნიშანი იმაზე, რომ სახელმწიფომ გააკეთა თუ არა ყველაფერი იმისთვის, რომ ანაკლის პორტი აშენებულიყო. დიახ, ადამიანები, რომლებიც ანაკლის პორტზე სვამენ კითხვებს, ან ხელს უწყობენ ამ კითხვების გამრავლებას, ან ხელისუფლებას აბრალებენ, რომ ჩვენ შესაძლოა მხარს აღარ უჭერთ ამ პროექტს, ეს ყველაფერი არის დეзинფორმაცია, შესაძლოა ზოგიერთ შემთხვევაში. ეს არის ანტისახელმწიფოებრივი პროპაგანდის და რბილი ძალის და იმ დეзинფორმაციის ნაწილი, რომელსაც საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ მუშაობს ჩვენს ქვეყანაში. როგორც ჩანს, ხელისუფლების წარმომადგენლები უკვე ანაკლის პორტზე კითხვითაც ღიზიანდებიან. ანაკლის კონსორციუმ სამშენებლო სამუშაოების დოკუმენტების წარდგენის ვადა კი წლის ბოლომდე გაუხანგრძლივდა და ანაკლის პორტის პროექტი უკვე აცდა გრაფიკს. არსებული გრაფიკით ანაკლის პორტში პირველი გემის მიღება 2021 წლის ოქტომბრის ბოლოს მოხდება, მანამდე კი პირველი გემის შემოსვლის თარიღად 2020 წლის ბოლო 2021 წლის დასაწყისი სახელდებოდა. მადლობა, სალომე მეცხვარიშვილს.